გრენლანდიის მყინვარების დნობას ნასა მეორე მსოფლიო ომის დროინდელი თვითმფრინავებით აკვირდება. Propelleriani DC-3 თანამედროვე მოდელებზე გაცილებით ნელია და მეცნიერებს ის სწორედ ამიტომ გამოადგათ. ცისფერ ყუთში ზონდიდებს, რომელსაც ოკეანეში სხვადასხვა ადგილზე ვაგდებთ. იმის გასაზომად, თუ რამდენად თბება წყალი და რა გავლენას ახდენს ეს მყინვარებზე. ზონდი ინფორმაციას თვითმფრინავზე გზავნის. ჯოშ უილისის ჯგუფი ცდილობს გაარკვიოს რა უფრო დიდი საფრთხეა მყინვარებისთვის. ჰაერის ტემპერატურის ზრდა თუ დამთბარი წყალი. მეცნიერები ამბობენ, რომ ყინული დღეს 6-ჯერ უფრო სწრაფად დნება, ვიდრე 20 წლის წინ. გრენლანდიის ყინული საფარველი ჩვენს თვალწინ ქრება. ამას მთელს პლანეტაზე ექნება გავლენა. ეს ოკეანე ყველასია, საერთოა. მილიარდობით ტონა ყინული რომ გადნება, ეს მთელს მსოფლიოზე მოახდენს გავლენას. მისი გაზომვაც იოლად შეიძლება. კვლევარების ერთ-ერთი მიზანი სწორედ ამ გავლენის გაზომვაა. ისინი შიშობენ, რომ პროცესების ამავე ტემპით გაგრძელების შემთხვევაში კლიმატური ცვლილებების ღვისპირა ქალაქების ცხოვრებას მომდევნო 50-100 წლის მანძილზე ფუნდამენტურად შეცვლის. ამან მომავალში შესაძლოა პლანეტაზე სიცოცხლის არსებობასაც კი შეუქმნას საფრთხე. ახლახან ზღვის დონის მატების გამო ინდონეზია ქვეყნის დედაქალაქის ჯაკარტიდან ქვეყნის სიღრმეში ბორნეოში გადატანის სამზადის შეუდგა.